რა იყო უღმერთოდ მოღრუბლული მატლები გადმობობხდნენ ეშმაკის ფარშიდან მოდგა ურჩხული და араყი მოითხოვა სისხლი დალია და დამშვიდდა ვის შეიძლებოდა араყი მოეთხოვა თუ არა იმპერიას რომელიც ვერ იმეტებდა საქართველოს და მან ჩვენი სისხლი დალია მაგრამ მათ ეს სისხლი არ შერჩება და არავის ეს სისხლი არ შერჩება და ამის გარანტი ჩვენ ვართ ჩვენი თაობა და ჩვენი შვილების თაობა ამის გარანტი ჩვენ აუცილებლად ავაშენებთ ქვეყანას რომელიც აუცილებლად იქნება სახელოვანი და აუცილებლად გაამართებს ჩვენი გმირების რომლის მემორიალი საგდგას ჩვენი გმირების იმ სისხლის ღვას აუცილებლად გაამართლებს და ჩვენ აუცილებლად გამართლებული ვიქნებით ისტორიისა და სოფლიოს წინაშე ჩვენ აუცილებლად ავაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს გასაება ძალიან სიმელია მეუბნება ეს ცნობა ყველაფერი ერთად არის დაკავშირებული